Kugo džungle bi. Did you ever smoke with these Georgian people? From Georgia? From Botolino? Yes. Ah, Georgia style. Უკაცრავად? Да.
kişi şey kazıyor. Ау, раламазия და ხრუბელი რო გადადო. მართლა რაламაზია. ბიჭო. გუკეთესისთვის რისთვის ამოიღე. აღარ იქნება ესეთი კაი და ალბათ. გამოჩნდება GoPro-ში. დავით ჩანს ცოტათ და შოუს. რომელი გაქვს? ერთი გო, თუ არ თუ შვიდი ეს იქ სტორს გამი აქვს მოწყობილი და რა. აქედან დამთავრდა ალპური ზონა, ტოის დაიწყო. დამთავრდა წყე. კანადაში ვარ. ალბერტას პროვინცია. ძივები ბლეათ არ არის აი კაი ფუტგრამა ბალახია. ეს არის პირველი 2-0 წმა იყო ონში გამოცხადებული ეგ გრუპე. უეჭველი. აკაც ეგრე იყო ამ კოორდინატები. Okay.
შოუში кай ამინდია. ამავდიო ცელი ძველი სარვალი. შენ სარგაც ჩანთის საწვი მარი? ხა მარვეები ადგილზე მიტანით. აბა ოღონდ თავის სეტყვებით, ჭევქა ქუხილებით, წვიმებით, ნისლებით. აუ ერთი ხერი გეხვეწებით, მიმიკიდეთ და სამხერს მოქცევით. ცოტა ხო? არ მოიშე. არ გინდა? მინდა და მოუკიდეს მე. დაიცა, დაიცა. მოდი და ძალიან აბრუას ვითხო გადაუკიდე. მოდი რა. არა, ის მეზარებოდა ახლა სათიგის. ამაზე გადაუკიდე რა ქვია? ჩაჩა მოკეთე. აუ ბეკა ერთი ნაკეთ გამოდგა. აა წვიმა წამოვიდა კიდე. აქ არის რაღაცა კაცის თავი მთა და ჩემი ფეხები. აა არის ეს კაცი. ჩაკაი ეგრევე ხო? არა ცოდეს ფაქტი. ფოტო გადაგიდეთ და ჩამოვიდეთ. აბა შენ. რა ფაქტი შემოფარმა? ფაქტია, შეიძლება. აუ, ეხლა. აი, ეხლა მოიორბლა ისე. დაიცა, დაიცა. გაიხედე თვით ეგრე. ამოჩდით, ყველა მოვიღე ტელეფონი. Come on. რაულ ხო კარგად ხარ? გამოიცვალე? აი ძმო ათენებულა ათენებულა არა გზეთი კათვის ყავდება. აკაი ფუკინვა იყო გუშინ. კარავი მიტინული. ბალახებზე დნება ახლა.
Ну, рад, что ты так ушпат, ты веруйся. Да, Марки. Ну, это пикер, да, у меня пикер, да, я думаю, что мы отдали. Токси, не чабу. Пана кисашла. Какая просто подскорбия. Ах, чао, дюрс. Can you take off the phone? Yeah. One second.